მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ჯეოთიმის YouTube-ს და უყურებთ მორიგ, ცელ ეპიზოდს ქართველი ფეხბურთელის შესახებ. Მას შემდეგ, რაც ჯაბა კანკაომ სანაკრებო კარიერა დაასრულა, ყველანი ერთად ველოდებით ახალი უფრო მაგარი ჯაბას გამოჩენას, თუმცა მისი საკლუბო ადგილსამყოფელი ყველას მტკივნეულად გვადევს გულზე. Დღეს ჩვენი სტუმარი გვიპასუხებს ბევრი ეთკითხვაზე, რადგან პასუხი ძალიან გაინტერესებთ, მანამ სანამ დაიწყებთ ჩვენი ვიდეოს ყურებას, გამოიწერეთ ჯეოთიმის YouTube არხი, მოიწონეთ ეს ვიდეო, დააყენეთ ზარისღილა კი Mașase, Luca Gagnidze, Geotimi și YouTube-ați. Ciao! Bogulha Plorexida, Bogulha Tarev, dar să nu aveți perioadă ce carte uloși. საქართველოში შეიძლება ითქვას ყველაზე კომფორტულად ვგრძნობ თავს და როცა არ დადაგებია, მსუმინდა რომ საქართველოში ვიყო. Ну и არიან ფეხბურთელები, თქვა თურჩევნიათ სიცივეში წავიდნენ დუბაიში, მალდივებზე, აი, შენთვის აი საქართველოში დასვენება აი ას ნიშნავს, აი ხო ჩამოდიხარ, რა სინაზღაურებ იმ პერიოდში, როცა იქ ხარ ხო? Ну, პირველ რიგში ოჯახს და ოჯახი საქართველოში ისვენებს და შესაბამისად მე მათთან ერთად ვარ. აკრო ჩამოძიხარ ყველაზე ხშირად და ესე პირველი რასაკეთებ? პირველ რიგში ჩემ ახლო ადამიანებს ნახულობ და დიდ დროს ვცდილობ რომ დავუთმო ოჯახს. ჩამოსვლიდან რა პერიოდი გაქვს აშვებული, ანუ აი 0%-ით ვარჯიში 100%-ით დასვენება. აი რა რამდენ რა დროა ეგეთი? ალბათ რო ჩამოვალ პირველი ანუ სამთის დაგები ზოგადად დიდია რუსეთში სადაც თვეზე მეტია და ეხა რო ჩამოვალ ერთი კვირა ვისვენებ, ერთი კვირა ვარჯიშობ და ეს ორი კვირა მაქვს ეხა დასვენების პერიოდი და ვცდილობ რომ ამ ვარჯიშის პერიოდში ვარჯიში სახლი, ოჯახი და როცა დასვენება თუნდაც ბაკურიანში ან სადმე დასვენება საქართველოში. ტრამვა ქონდა, ბოლოს დაბრუნდი, მაგრამ აი ამ სპეციალური დავალებები ხوار გამოუტანებია ჩვენთვის და რა სახის ვარჯიშს აკეთებ? კი. ზოგადად ფეხბურთელი როცა ისვენებს, ყოველას აქვს ალბათ თავისი დავალებები, ყავს სერბიის ფიზმომზადება და გვატანს ყველა ფეხბურთელს ინდივიდუალური პროგრამა აქვს. როგორ ამოწმენ აი რამდენად კარგად აკეთებ ამ ყველაფერს? რაღაც პროგრამაა ტელეფონში და საათი უნდა ქონდეს ან Apple Watch-ი, ან რაღაც მეორე საათი არ ვიცი სახელი და იქ მიდის რას და როგორ აკეთებ. ჩამოხვედი საქართველოში. პირველი მეგობრებიან ოჯახი მიდიხარ სადღაც, ან თუნდაც ოჯახში აი რა გინდა რომ ჭამო. ეგეთი საჭმელი არ მაქვს რა. ვერ ვიტყვი მაგას. ალბათ ყველა ის და ხაჭა, იმერული ხარ, იმერული ხაჭაპური არ გაქვს? არ ხაჭაპური არ მიყვარს უკვე. ამუჭრა ხალხო ეს თუ გაუშვა ეხა. კაცია. Вообще, არ მაქვს ეგეთი ის მარტო. აი, ყოველო ტიპ-ტიპი ხო? აუ ეს ანაირი ქართული არ მიყვარს ვაფშე ხაჭაპური, ბევრი ყველი როა, ხო მაგას ამბობ. ხო, ის ბებოს ხაჭაპური როგად მოდის ეს? ვერჭა. ალბათ სახში გაკეთებული კარტოფილია. აი ეგ ხო, ოკეი. ზოგადად წონასადმი ტრიკილება გააქვს? არასდროს სამქონია წონასთან. აი რა, შენ სათამაშო წონა, შეკრებაზე რო ჩადიხარ ამდენია და ამდენი გაქვს ხოლმე და სეზონის განმავლობაში რა 74-ია ეხა ჩემი სათამაშო წონა. იქ რო ჩადიხარ შეკრებებზე გააქვს კვათ რამდენიმე მომატებული ხო? Ну, აქედან რო ჩადიხარ, ცოტა გექნება მომატებული, მაგრამ იქ უკვე მაგიტოას ბორი რო ჩადგე შენ კონდიციებში და გააგრძელო ისე შენ წონაში თამაში. რა არის ისაც ყველაზე მეტად იყურე და შენ წონა შეიძლება პრობლემას უქმნიდეს? ალბათ ბურგერი. ბურგერი. ეს ამერიკელია მე მგონი ხო? ბევრი არ გიჩნოს და მოდი დავიწყოთ თავიდან. ქუთაისელი ლუკა გაგნიძის პირველი ნაბიჯები ფეხბურთში. ფეხბურთი ალბათ შეიძლება ითქვას დაბადებიდან მიყვარს, იმიტომ რომ სადაც 4 წლის ვიყავ უკვე უბანში რო დავიწყე თამაში და დაახლოებით 7 წლის ასაკში უკვე მოვხდი აკადემიაში. არა, 7 წლის ასაკში არა, 7 წლის ასაკიდან დავიწყე ფეხბურთის თამაში და 10 წლის ასაკში უკვე ჩავირიცხე დინამოს აკადემიაში. გახსოვს პირველი ნაბიჯები ფეხბურთში? კი. და როგორი იყო მინდაგი ყვანა? პირველი ვარჯიში იყო. კი, კი. თავიდან მე ვეუბნებოდი ჩემ მშობლებს, რომ შევეყვანე ფეხბურთზე და საბოლოოდ გამოვიდა ისე, რომ ბაბუა ჩემო შემიყვანა. იმიტომ რომ წვნელი იყო ბაბუა ჩემს მეგობარი. ანუ მადლობა ბაბუს. კი. ყველგან მოახსენებ მაგას, რომ ბაბუა ჩემო მიყვანა ფეხბურთს. დედა
ჩემის ბიძამ. Da, მივედი და ზუსტად მახსოვს პირველი ვარჯიში დავაგვიანე, პირველი ვარჯიში. დავაგვიანე, ვერ მივაგენი შესასვლელი როგორ მე და ჩემი ძმა მივედით. Da, ის მდენად ჩემი ყვარდა უკვე ფეხბურთი, რომ სახშიც ბურთი, უბანში ბურთი, ყველგან ბურთით დავდიოდი რა ფაქტიურად და 10 წლის ასაკში უკვე საბურთალოზე მქონდა თამაში ტორპედოდან. Da, დინამო სელექციონერები მოვიდნენ და იქიდან უკვე ჩავიწყე დინამოს აკადემიაში. Ირაკლი ლუკას შემშნის ისტორია და როდიდან თამაშობთ? დიდი ხანია ვიცი ხო ლუკას თამაში, რა თქმა უნდა, ესე რა ვთქვათ, ბავშვობიდან, რაც თვითონ უკვე ეს დარასელიას ტურნირმა უფრო ძალიან გამოაჩინა, ესე რა ვთქვათ. პირველმა ტურნირმა დარასელიას. მაშინ ესეთ ხუთი ჯა არ იყო დარასელიას ტურნირი. ხა, ესეთი მოკლე მითამაშობდა. Mere momiția mea oficialul ată ce mi s-a făcut în oborete să oți țălis pirbel ivnis dau ițchet, dar avea sura modeni mehanșe, în condal lucă asta nu l-a barakeba, piradat, dar avea ți se muhtaro, ce ni se bie se gada i cu etai se dau ițchet tanem șomloba. Lucas tam tanem șomlobis da trebuie să chitrse. Tau Lucas tan condă comunicația tu mi s-o geahtă. Ოჯახთან კომუნიკაცია გაქვს, შეთავაზე თუ ფეხბურთელი არ აღწევს სრულწლოვანების სრულასკს. სრულწლოვანი არის მის რაღაცაში. სრულწლოვანი იყო, ეს თქვენ თამაშობდა. Არ იყო სრულწლოვანი ნამდვილად, მაგრამ თქვენ მოგეხსენებათ და თვითონაც აღნიშნა, რომ ძალიან დამოუკიდებელ ცხოვრებას ეწევა ლუკა ინდივიდუალურად, ანუ 10 წლის დასაკიდან წამოსული ოჯახიდან და სულათა შორის ანუ პირველი შეხვედრა მის ოჯახთან მამასთან მქონდა ქუთაისში ჩავედი, მქონდა საუბარი, რა თქმა უნდა, როდესაც პარალელს ფეხბურთს ვლაპარაკებდი, პარალელად მაშინ მქონდა მოლაპარაკება მის ოჯახთან, მამასთან მქონდა მოლაპარაკება და რაღაც ეს ნდობა, რაღაც რამოდენიმე შეხვედრის მერე გამომიცხადეს, ძალიან ბედნიერი ვიყავი ამით, იმიტომ რომ დღესაც მაშინაც და ყოველთვის დარწმუნებული ვიქნები იმაში, რომ კიდევ ერთხელ ვუშვებ, რომ ძალიან დიდ პოტენციალთან მაქვს შეხება და ასე, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის. ახლა თქვენ უყურებთ ლუკა გაგნიძის ეპიზოდს ჯეოთიმის YouTube არხზე და შეგასაუბრეთ, რომ ჩვენი არხის წარმდგენია აჭარაბეთი. როგორც ხვდები და როგორც ვიცი, საკმაოდ სპორტული ოჯახიდან ხარ. არ ერთ-ერთი სპორტმენი არ ხარ ოჯახში. რომ მოგვიყვე ამაზე. Ну, ოჯახიდან ფეხბურთელი არავინ არ იყო. სპორტმენი არის. სპორტმენი კი, мама ჩემი მოჭიდავე იყო, ჩემი ძმა მოჭიდავია. 9 წლის დამყავს ტენისზე დადის და პატარა ძმა. ეხა ხალხო გამონათდება ლუკას ძმის ფოტო და კომენტარებში დაწერეთ, მე მეჩვენება თუ ძალიან მაგრა გვანან რა, იმიტომ რომ თმები რომ დაუმატო მის ძმას, ვაგრაც ლუკა 100%-ით. ა როგორ მოხდა რომ აი ესე სხვადასხვა სპორტის სახეობებში მოხვდით? ერთი ძალისმიერ სპორტში, მეორე ფეხბურთში. თავიდან ჩემთვის ძალისმიერია, ძალისმიერია, მაგრამ ნუ ვაფშე არ ქონდა ჭიდაობისკენ მიდრეკილება, ერთად დავდიოდით ახლობით 1 წელზე მეტი ფეხბურთზე. და ისე აღმოჩნდა, რომ რადგან мама ჩემი იყო სპორტსმენი, ბიძა ჩემები, ბაბუა ჩემი მოჭიდავეები იყვნენ ყველა, ნუ ჩემაც მამაც ადგა და შევიდა ჭიდაობაზე. და ესე გაიყო ჩვენი გზები. დინამოში მოხვედრის ისტორია საინტერესო. როგორ უფრო კარგად გავშალოთ? Მოვიდნენ დინამოს სელექციონერები ტორპედოზე საბურთალოს მატჩზე. ეს კომუნიკაცია რაც წარიმართა ხელმძღვანელებს და შენს ან შენს ოჯახის წევრებს შორის, გაქვს ინფორმაცია მის შესახებ? კი, როგორც მახსოვს, დინამოდან ელაპარაკებოდნენ ტორპედოს მწვრთნელს, ბაბუაჩემს და მამაჩემს. ეგრე მახსოვს. თავიდან ახლა როგორი 10 წლის ბავშვი გაუშო მარტო საცხოვრებლად, მშობლებისთვისაც რთულია. მე კიდევ ვერ ვიაზრებდი პატარა რო ვიყავი, მაგრამ გადაადგა ჩემო მშობლებმა ის ნაბიჯი, რომ მე წავსულიყავი და ისევ ჩემთვის გააკეთეს, რომ წინ წავსულიყავი ზოგადად ფეხბურთში. 10 წლის პატარა ლუკა ტოვებს მშობლიურ ქალაქს და მიდის მარტო საცხოვრებლად. აი როგორია სიმარტოვე შენი თვალით? Ну, როგორი იყო? 10 წლის ასაკში კიდევ ვერ ვიაზრებდი როგორი იყო, იმიტომ რომ ბაზაზე იქ ცხოვრობდნენ ჩემ ხელა ბიჭებიც, იყო გართობა და უკვე იმაზე ვერ ვფიქრობდი და ვერ კონცენტრირდებოდი. აა, ვერ ვიტყვი. კონცენტრირდებოდი. ხო. Wait, კონცენტრატე. კონცენტრირდებოდი. ოჰო, შო, აღგზელე. იმაზე რომ რას ფიქრობდნენ ჩემები, იმიტომ რომ მიყვარდა პირველ რიგში
იმიტომ ვერ ვიაზრებდი რომ მიყვარდა ფეხბურთი და მარტო ფიქრობდი ფეხბურთზე. ალბათ ცილის წინ თუ ვიფიქრებდი ჩემებზე და მაგდროს თუ აი მაგდროს თუ იყო მონატრება, სხვა შემთხვევაში მე ვერ გზნობდი. აი გიტირია ესე როდეს ვე აი მონატრების გამო მაგასახში. თბილისში რო წავსულო არა, მაგრამ ქუთაისიდანო დავდიოდი ბაკურიანში კი ზბორზე. შენ თქვი რომ როცა ჩავედით როცა ჩავედიქ პატარები ვიყავით, გართობა იყო, ეს ვერ ვიაზრებდი. აი 10 წლის ბავშვი მაგპერჯი ერთიერთოვით, აი თუ გახსოვთ რას თამაშობდით და ამრიად მარტივად შეხვედი ადაპტირებაში შენს ახალ მეგობრებთან უკვე. პირველ რიგში აკადემიაში რომ მივედი, ყველა ისე დამხვდნენ, რომ ადაპტაცია ვაფშე არ გამიჭირდა. იყო იქ დილით სკოლაში წასვლა, იქ პლუს სხვა ხალხთან ქონდა ურთიერთობა. მე სკოლიდან მოვდიოდი, სკოლიდან გინდა არ გინდა რომ მოდიხარ დასვენება ხო გინდა ფეხბურთელს. საღამოს იყო ვარჯიში და ვარჯიშს მე იყო ესეთი გასართობები, როგორც აი თუნდაც პინგ-პონგი აიღე. ისე ვარჯიში და ამასობაში გამდებოდა და უკვე აი მაგ პერიოდში იყო აი მშობლების მონატრება. ძილის წინ. შენი აზრით ზოგადად სიმარტოვე აძლიერებს ადამიანს? მარტო ყველაზე მეტად აძლიერებს სიმარტოვე ადამიანს, მარტო ცხოვრება, დამოუკიდებლად ცხოვრება. რა გასწავლო სიმარტოვე? ყველაფერი ვაფშე. მაინც აი თუნდაც სამზარეულოსთან გამკლავება გასწავლა? მაგისტრად. ან სამზარეულოში აი თუნდაც აი ეხა ოჯახთან ერთად რო ცხოვრობდე, ისე ვერ ვიქნებოდი რეჟიმში, თუნდაც როგორც ეხა ვარ. რაში შეგეშლიდა ხელს ეს? ოჯახი ვერ შეგეშლის ხელს ვერანაირად თქვათ? რა ოჯახთან რო ცხოვრობდე, რაში შეგეშლიდა და აი პატარა დაძმები მყავს იქ, რასაც გინდა რო ეტყვი დედას გაგიკეთეს, ეხა უარს გაგიკეთეს, ხო აი ეგ მოკლედ რო თქვათ, გათამამე. კომფორტიდან უნდა გამოვსულიყავი, აი თუნდაც 9-9-ზე რო იყო პატარა სტადიონი და იმას რო ვერ ვაანალიზებდი, ბევრი სირბილი გინდა იქ, თუნდაც აი როგორ ვთქვა, უკან კაცის არ ჩაყოლა გინა, იმიტომ რომ პატარა სტადიონია. ე11-11-ზე რო გადახვედი უკვე ისე იყავი, რომ იძულებულიყავი, რომ შენი კომფორტის ზონიდან გამოსულიყავი. მათ მომენტ ბავშვობიდან ოცნებობდი ალბათ, რომ ფეხბურთი გეთამაშა, მაგრამ რა მომენტში და რა ასაკში მივხვდი, რომ მართლა შეგეძლო გამხდარიყავი პროფესიონალი დიდი ფეხბურთელი? აი პირველ გუნდში რო დამიბარა ჩისკომ, მანდ უკვე მივხვდი, რომ იმდენად განსხვავებული ტემპი იყო პირველ გუნდსა და აკადემიურ ფეხბურთს შორის, მან უკვე მივხვდი, რომ ბავშვურ ფეხბურთი მორჩა. დაგივარა ჩისკომ. ვინ გითხრა ჯამის შესახებ? თვითონ ჩისკომ გითხრა, რომ ჩემთან გივარებ ოთახშიო? არა, ჩისკოს არ. დარასელიას ტურნირი იყო 2004-იანებს დავემატეთ რამოდენიმე და ჩემი ჯარი მომახსოვს, მაგრამ იაგურაშვილმა დამირეკა, ვახო თუ არ ვცდები, პირველ გუნდში ხარო დაბარებულიო შენ და აბუო, აბუაშვილი. და რეაქცია? ნუ ისე ზოგადად მიგიჩქარდა? ანუ ემოციური ტიპი არ ვარ, მაგრამ რა თქმა უნდა იმოქმედა ჩემზე. და ნუ შეხვედი ჩისკოსთან. მე ეს კომუნიკაცია რო გაიხსენო, რა გითხრა, რაზე ისაუბრეთ? ალბათ მე ჩისკოსგან პირდაპირ ვიტყვი, არ ველოდი ესეთ თბილ დახვედრას, იმიტომ რომ ისე მაგზნობინად, აი ყველაფრის უფლება მომცა. თავიდან რო დამიბარა რამოდენიმე ხის მერე ისევ აკადემიაში დავბრუნდი და შემდეგ ისევ დამიბარა პირველ გუნდში და მის მერე უკვე პირველ გუნდში ვიყავ. აი რო დაგიბარა და მე აკადემიაში დავბრუნდი და როგორი შეგძემე იყო, ცოტა იმედგაცრუება ხო არ ყოფილა შენთან? რა ანუ ისე მომიქცა ჩისკო, ისე კარგად და ისე მაგზნობინა თავის დამოკიდებულად ჩემს მიმართ, რომ არანაირი გულისაცრუება არ იყო. ამ ყველაფრის შემდეგ იყო დინამო თბილისის მთავარ გუნდში დებიუტი. პირველი ვიშეატყობინე ამის შესახებ, რომ უკვე ახლოს იყავი დებიუტთან, ალბათ ქონდა ინფორმაცია რომ მოგიწევდა თამაში და აი რას ნიშნავდა შენთვის საქართველოს ისტორიულ გუნდში თამაში? პირველ რიგში, როდესაც ამ ხელა კლუბის გუნდში ირიცხებით, ან პირველ გუნდში, პირველ რიგში პასუხისმგებლობას ვგრძნობ, თუმცა ეს 17 წლის ვიყავი, როდესაც ჩემი დებიუტი შედგა და თამაშამდე мама ჩემსა და დედა ჩემს შევატყობინე, რომ განაცხადში მოვხდი და შეიძლება მეთამაშა. როგორ ფიქრობ, ეს ბოლო პერიოდში ხო არ იყო პრობლემა
ფეხბურთელების მხრიდან იმის გააზრების თუ რა ასნიშნავს და დინამო თბილისში თამაში კონკრეტულ ფეხბურთელებზე არ მაქვს საუბარი, თუმცა ის წარუმატებლობა რაც ჰქონდა გუნდს, თითქოს ფეხბურთელები ვერ იაზრებდნენ რა დიდი დონის გუნდში თამაშობდნენ. მე პირადად ვისთანაც მქონდა, ვისთანაც მომიწია ვარჯიში, იმას ვერაფერი ვერ შევატყე ისეთი, რომ არ უნდოდა თამაში, ან თუნდაც არ უნდოდა თამაში დინამოსთვის. პირიქით მე ბევრი თანაგუნდელისგან ვიღებდი მაგალითს და ესეთი რამე მე არ დამინახავს. პირველ სეზონში, როცა დებიუტი ქონდა, სამი თამაში მოგიწია და უკვე შემდეგ სეზონიდან გიორგი ნემსაძის მწვრთნელობის დროს შეკრებაც გაიარეთ და სეზონის სტარტზე გუნდის ლიდერად ჩამოყალიბდი. აი სასიამოვნო მომენტი იყო, როცა ამ ასაკში უკვე გუნდს დირიჟორობდი. Ну, ყველაზე სასიამოვნო მომენტი ის იყო, რომ მწვრთნელის ნდობა მოიპოვე და ამის შემდეგ ფეხბურთელი, როდესაც მწვრთნელის ნდობას იპოვებს, ფსიქოლოგიურად ძალიან წინა. Და სწორედ ამანი მოქმედა ჩემში, რომ მწვრთნელი მენდო და სტადიონზეც უფრო თავისუფლად ვიყო. აი გიორგი ნემსაძე როგორი მწვრთნელია? Ну, გიორგი ნემსაძე. Ერთი რაც მახსოვს, ერთი სამჯერ გააგდეს იმის გამო, რომ წითელი მიიღო და აი ეგრე თუ თამაშ გარეთ იყო, გასახთელში მეტად რა ხდებოდა? არა, ყველა მიცის ახლა, რომ გიორგი ნემსაძე ემოციური მწვრთნელია, თუმცა იცის როგორ უნდა მიუდგეს ფეხბურთელს. და ეს ერთ-ერთი მიზეზი მე ახლა რომ დინამო მოსკოვში ვარ თუნდაც. სწორედ გიორგი ნემსაძე, იმიტომ რომ დობა მოიპოვა ის. რა ძინავ თბილისის მთავარ გუნდში თამაში თამაშებიდან ყველაზე მეტად გამორჩეული რომელი იყო შენთვის და დასამახსოვრებელი? გორს რო გაუტანე გოლი, ანუ მარტო გოლი არისო ალბათ, რაც თამაშები ჩავატარე, ყველაზე ნორმალურად ეგ გამომივიდა. Ყوار ხონია მაგ თამაშს მე Google-შასთან კომუნიკაცია. Google-შამ თვითონ მომწონა. მელი გამიზიხარ უნდაში. ისიც საშიგარი იყო, არ გამოყენება არ შეიძლებოდა, ხო? და აი ამ პირველი წრის შემდეგ ჯეოთიმზე იდება ინფორმაცია, რომ ლუკა გაგნიძე გააგრძელებს კარიერას მოსკოვის დინამოში. როგორც ახსოვს, ეს როცა დავდე რომში ყავით მაშინ. ირაკლი ილიაშვილი შენი აგენტი იყო შეერთად. არის. მაშინ და აი საიდან წამოვიდა ეგ ინტერესი, საიდან გაჩნდა, შენ როდის შეიძლება კონკრეტულად და როდის მოვიდა შენი აგენტი და გითხრა, რომ აი ეს წინა დადება მოსკოვის დინამოდან. კონდა დიდი ხნით ადრე ვიცოდი, ოღონდ მარტო ინტერესის თემას ეხებოდა, ესე დაზუსტებით კონკრეტულად არ ვიცოდი და უბრალოდ არც ვაქცევდი ყურადღებას იმ დონემდე, იყო უბრალოდ ინტერესი. შემდეგ რო გადაიზარდა ეს ინტერესი უკვე მოთხოვნებში, ძალიან დამეხმარა რა თქმა უნდა აგენტი ირაკლი ილუაშვილი, იქ კონტრაქტის ამბების ჩასასწორებელი იყო და საბოლოოდ გამოვიდა ისე, რომ გადავედი დინამო მოსკოვში კარგად. მეგობრებო, შეგეხსენებთ, ჯეოთიმის ვირტუალური სპონსორი ენერგეტიკული სასმელი კაბისა, რომელიც წელიწად 9000-ზე მეტია ჯეოთიმის გვერდში უდგას და ეხმარება განვითარებაში. კაბისა შეგიძლიათ შეიძინოთ ნიკორას, ლიბრის, კარფურის და ფრესკოს მაღაზიათა ქსელში და დაეხმაროთ თქვენს ჩვენ ახს განვითარებაში. როცა თქვენ საგეტონ ფუნქციონირება დაიწყო, ისეთი ხალხი იყავით მენეს სპორტში, რომ გაჩნდა იმედები, რომ ფეხბურთელები მრავლად მოხდებოდნენ გერმანიაში, შვეიცარიაში, ესეთ ქვეყნებში, მაგრამ ჯერჯერობით თქვენი ტრანსფერები, რაც არის წარმატებული, უკავშირდება ორ საფეხბურთოს, პოს საბჭოტას ვიცის ქვეყანას, უკრაინას და რუსეთს. როცა ახალი სააგენტო გამოჩნდა ბაზარზე, იმედი ყოველთვის გვაქვს ახალი სივრცის ათვისების, იმიტომ რომ ვიცით, რომ ეს სივრცე აქვს ათვისებული ამუკა ჯუღელს, ქონდა პოწლებში საკმაოდ ფართო მასშტაბზე. როდიდან შეიძლება ველოდო თქვენგან ახალი სივრცეების ათვისებას? საინტერესოა. კი, საინტერესოა. ეს სوامი დღეს რომელიც ხალხს მართლა ინტერესებს. კი, კი, რა თქმა უნდა. და მეც პრიორიტეტში. ხო, მაშინ ცოტა უკან გადავახვიოთ ახლა ჩვენი მოვლენები და იქიდან დავიწყოთ. პირველი ტრანსფერი მოხდა ლუკას შემთხვევაში და ეს იყო დინამო მოსკოვი, ხო? ანუ ნახეთ როგორი მომენტი არის, დინამო მოსკოვიდან როგორც ლუკა მისე მე გავიგე დინამო თბილისის პრეზიდენტისგან, რომ იყო დაინტერესება. და კი, ბევრად ადრე ვიცოდით ეს, რომ ეს დაინტერესება მოდიოდა. მაგრამ უშუალოდ ამ ტრანსფერზე მე სიმართლეს თქმთქმელი ვარ და სიმართლე მიყვარს, ანუ ამ ტრანსფერთან მიმართებაში სანამ ინტერესიც გაჩნდებოდა, მე არ მიმუშავია. ანუ
ai să arcopi la Benesport, arumușauia Lucas, ca da sula rusici. Anu, ai zustat mie și sulul pasuzelor și mi-a ghicat des. Anu, es interesi gacita, mă uit în ertet, ma, este rotat, șua ma, alma, manager ma, tine mot filisand. Da, mereu de bara, că clubul e tmaneci din Amatriz din Moscova, pentru că s-au obrobe, s-a transferat tanhaze, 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 Mă vizitează Rakovi, ce am spus. Mă vizitează informația, mă vizitează Kondaro, ce am spus, Kondat, mă vizitează, nu arșetka. Amis, i-i șigani, trahte, bude de rog. Ava timitoro, milioane de euro, urga da ich tida. Trahte, ce mi-a zis, i-i knebu. Anu, nahet, i-i sunt nagănici, nu, sunt Europoli, gunde, bi-i saguiane. Ege, arts critica, i-i knebu, ce am gândit, arapere, talent, sa cum, ucatiția, magram. Aguienele bine, anu, cadet spatele bine smire, bași, da, tu n-ați împinat să-și dea, arată, upro, în tovaru, es rusulim care, poți să-ți dau un scuip, ne-a bine, upro, metat, upro, riscie, ne-a bine, arian, upro, metat, ce uzile, gadahta, da, anu, polu, cadet spatele bine, mai înscriu, lops, managerii, heultena, ne-a tat, ho, anu, acu, cu sincronia, magram, arată, alternativul, zahona, ihos. Anu, mașin, gamodis, uari una guetqua, da darceni li gavit. Anu, uari stk mada darceni, rasni, știam să esro, anu, una de lot, do șem deg șem atavaze, pasco, la Europa ligunde, bi, ideu, zahir, interesi, hovel tu siho, tresat sari, zandi de interesi, mașina siho, interesi, scouting, arde, mare, interes, si smere, rag, zel de baie, sari, zandi, nișnul lovan. Șemo vida, șemo ta ozeba din Moscova, din Ihove, concretul lui Ragaza, ciprebze, osaubar, deședges, mola bargeba, ciuenceha, arda e tah muama, zicot, tot, sua mule nebia, sua ragaza bi șemo dis, arda e tah muda rakna, tarce, uaida. Da, duca huari, cu ce tasak și eu, tarce, na, tam, așa, o. Am, e ce e, zic, uite, uzda sami, uzda, uite, uzda, hutitlis pe urtel, zida. Duca e cu tramedi. Ina, modi, e hamașin, e gramule nebia, o, o, mande periodi, hoi, o. Rahte vă da cartuele bi. Al meu este că mai interesant. Tine mă tulisi, o vă tulisi, am acobda, im practitro, puse ce pe urtele, s-ar ușe, da. Nicola, ați zgauzi poziție, bine. Cu un izdrat, o gaușe, s-a mai știut. Mi tot este un altro, pir da pir, din nou, tulisi, prezidentul meu, de content, da, ghitra, am interes să rep, am aris, im zitașo, așa să-ți le beliro, milioane de euro în contracte, uaris marundu, da. Rogori ragața, ce anu, zogat, anu, modi gauțem, pasuc să haam, să anu, clubi, mitumesc cartul clubi, riti ar se bobe. Satelevizor și musaul iar, bilete viar, agape de viar, ho, sponsoroba, reclama, nu, ne mai gândim, nu, listul pasir, ho, este, radar, certări, transferi, îl da pe gauam tunot, ne mai gândim, aruce, bit martle, sabă, ce mi-a zis, aruce, bit martle, erta de ti dar ce transferi, sa ajungem să mă uitez, ragața, tanha, ritați un amucmedul clubi, da. Agața prezidența stauzi motivația ce își deba teps, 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 da, ambiție, cu ceva referiara. Anu, dar ce ardei transferi, ce modis, agața soliduri, transferi, tankarul nu-ți magada, i-a dat, da, amaze, uari un at coas, mi tu metes chide sau obrot, om am de perioadă, ho sau obrot, anu, rating it au ihot pe urtele bis. Rauve, tu ești un donit, ho, vine rapel urtele pe tamoșe, merg ide, hoașe măsul la ragața, tabali, credai mine, gundine, ragața, suste gundine, ruseți, ho, din Moscova, ragața, ambiție, bigaci, ho, am mulți. În moment este suit, zahira, știulia, ragața, am șemota vaze baze, uarit, ho. Asta e ce, ima sa zvada sture, ce nu-ți hoșe guzlo, uarit, ho, anu, ragața, ak, arminda, vine să-ți tiga, ușurera, anu. Ce în ce gozile greu uarisc, ma magram, gada, uite, este nabici. Goniaro, ehla, tu șehe, da, ce uarisc, in asta, omida, ice, boda, ramolene, boda, ramolene, vikne, da, ho, gada, uite, este nabici, da, maximal, uite, na șezlo, ti sro, ehla, ide țin za uite. Roca, uite, da, ehla, mi se desi, în debat, din amus, ca odne, șeni, pas, hira, ehla. Ir da, per, Araperian mi-a spus, mi-a spus, tau jekita, ganu, hili, trogori, knebo, da, uketesi, da, sabalo, tim, da, sunam, da, mi-a dit, rom, da, gada, usuli, au idina u Moskvi. Nu, ma, period, ci roca, gada, tu, da, zirep, zarmoit, gen, da, debit, hare, tu, orkopit, hare, us. Ai, mi-a spus, lobi, zroșe, gizlemit, hare, da, gani, hili, da, debit, pactorat, da, gani, hili, orkopit, pactorat.
Da, debit factorat is gan uchiletro upro magali donis campionatia da upro sheizleba upro ikidan tsakhval evropul gunchi vidre sakartvelodan es albat qelamits kholo var opiti mkhare iqo bevri kartveli tsasula iket tumtsa ese vtkat charchenila rusetchi var opiti mkhare ert-erti es iqo sheni azrit bevri kartveli ro tsasula rusetchi da charchenila ik es imito khteboda ro რუსები უბრალოდ არაზრდნენ ქვეყნიდან გასვლის საშუალებას თუ ზედმეტად კომფორტის ზონაში შედიოდნენ ფინანსურად ხელის მოთფობის გამო და უკვე თვითონ აღარ სურდათ წასვლა იქედან. მე ვინებზეც ვიცი ალბათ ტრამვების გამო. და ესე თუ მიგახსენდა რომელთაც პირველი. პირველი მე არა ალბათ ყველას ჩანვანანი. კი ბატონო, როცა ეს ვარიანტი იყო, რომელმა უფრო მოგხიბლა? ფინანსურად კარგმა კონტრაქტმა თუ უბრალოდ ის რომ საქართველოსი აღარ გინდოდა დარჩენა და გინდოდა უკეთეს გუნჩი გადასვლა. Ну ფინანსებს რო თავი დავანებოთ, ჩემპიონატი, როგორც ჩემპიონატი, რუსეთის ჩემპიონატი ბევრად ჯობია. Упро მაღალი ტემპია, უფრო ფეხბურთელად ჩამოყალიბდები, უფრო მოძლიერდები ფიზიკურად და ამან განაპირობა პირველ რიგში რომ წავსულიყავით დინამო მოსკოვში. О, რა იყო თქვენი შენი და ლუკას ვენ ამ ტრანსფერზე დათანხმების ერთ-ერთი მთავარი мотиваცია? Კარგი ფინანსური მსუკე კონტრაქტი თუ უბრალოდ არ შეგეძლოთ თუნდაც მინიმუმ 6 თვით მოთმენა? ხო, ვიცი რომ მაგას ბევრი ფიქრობს და ლოგიკურია ეგ კითხვა, ზამდილად არ მიკვირს რომ მსუკე კონტრაქტი, რუსეთი, ფული, მეტი ხელფასი, ასე შემდეგ. ციფრებზე ნამდვილად არ შევალ, მაგრამ თუნდაც მოსკოვის კონტრაქტი რაღაცა პირად კონდას უცხო განვიხილავდით. რაღაც დეტალები იყო იქ შესაძლებელი და ეს დეტალები შეცვლეთ და თუნდაც ანუ არის ესეთი რაღაცა რომ რაღაცა სასწაულ თანხებზე და სასწაულ ხელფასზე იმაზე არავინ არ იფიქროს. არა, ეხა არ მაგაზე არ ვისაუბრებ რა თქმა უნდა რაღაცა ციფრებზე, მაგრამ არ არის ეგეთი რაღაცა რომ რაღაცა იქ მილიონებს გამოიმუშავებს ერთ სტუდიაზე რა თქმა უნდა. შეიძლება კონდეს პერსპექტივა იმას რომ რაღაცა დროთა განმავლობაში რაღაცა თამაშების რაოდენობა და როგორც ხდება ხო აპრობირებული წესი რაც არის კონტრაქტებში იმის მერე შეიძლება კი რაღაცა ავიდეს ამ კონკრეტულ იმამდე მაგრამ არ არის ესეთი რაღაცა რომ რაღაცა იმაინდა მაინც თანხის გულს უნდა წავსულიყავით მე მაინც ფიქრობ იმას რომ რუსეთი რაც შორს უნდა გავიხედოთ აგერ ხო ჩვენი ქვეყნის ვარსკვლავი ხუჭა კვარაცხელია რომელმაც ვინმე იტყვის რომ რუსეთი ვერ გამოიყენა, გამოიყენა, მაგრამ საპირწონედ მეტყვი ისეთ ფეხბურთელებს რომლებიც ძალიან დიდი კვალიფიკაციის უფრო მეც ხავწუხაროთ. მგონია რომ ინდივიდუალურია. აი მგონია რომ ძალიან ინდივიდუალური მიდგომა უნდა ამას, ვინ როგორ გამოიყენა. ნამდვილები არიან მე რაც ეს უცებ მახსენდება, ამ წამს ხუიჩა ზურიკო და ლევან კობიაშვილი არიან, ვინც ეს რუსეთიდან შემდეგ ნაბიჯი გადადგეს ევროპაში. კი, ნამდვილად, კი, იმეც ეგრე მახსოვს. ესე მარტივ ჩამოვთვლი, ესე მარტივ იმათ ვინც ვერ გამოიყენეს ეს შანსი. მე მგონი ვერა. აბა ინდივიდუალური, ჩემი აზრით მართლა ინდივიდუალურია, ვინ როგორ გამოიყენებს. ანუ ევროპაში გამომუშავებული თანხა ამე საფრთხის წინაშე არ გახარ, როგორ არ გახარ. ანუ რა ამშულობა მატერიალი და მატერიალი ძლიერ სად იქნება რუსეთში, იქნება ევროპაში, ანუ განსაცდელი და ესეთი რაღაც ის რო გადაუხვიო და ის რო არასწორად იწყორო და ის რო შენი საფეხბურთო კარიერა თუდა წარმართო, აი ზუსტად მახედები რაღაც ევროპულ ფეხბურთში სასიამოვნოდ ყალიბდება ფეხბურთელისთვის. ხო, კი, მაგრამ რა აქვს იმის მაგალითები ჩვენ ევროპაში? ნუ დავკარგავთ, რომ ინფრასტრუქტურა და საფეხბურთო რაც ჭირდება ფეხბურთელს არავინ არ დაიჯეროს რომ რუსეთში ნაკლებია. ხო, მაშინ მე რაც ვთქვი, თუნდაც რუსეთის ერთ-ერთი მინუს შეიძლება ის იყოს, რომ ფეხბურთელს იმდენად კომფორტის ზონაში შეიყვანენ, შემდეგ ფეხბურთელს აღარ უნდა ფინანსური კომფორტის ზონიდან გამოსვლა. შენ თვითონ არ უნდა იყოს, შენ თვითონ არ უნდა იყოს ეგეთი. მე ესე რთულია, ანუ როგორ არის რთული, რა თქმა უნდა რთულია, მაგრამ შენ თვითონ მოწოდება არ უნდა გქონდეს, რომ მე ვარ კომფორტში, გამოვიმუშავებ რაღაცა X რაოდენობა თანხას და მე ესე მაყოფილი. აი მან ხედავს უბრალოდ მენეჯერის როლს. რატო ვიძახით ჩემს პასუხისმგებლობას და თუ ვერ ითამაშებს პირადად საკუთარ თავზე დაანაშაულებ ამაში რა პირველი. იმიტომ რომ აი ამაში ჭირდები ზუსტად. ახალგაზრდა ფეხბურთელი წავიდა რა თქმა უნდა. თან ჯერ საერთოდ ეგ ძალიან დიდი პრობლემა არის, რომ ჩვენ ანუ პირდაპირ უნახავები მივდივართ იქ. ეგრეა, ნამდვილად ეგრეა, იმიტომ რომ ვერაფერს ვერ ხედავთ ჩვენთან, არ გვაქვს ეს პირობები და უცბად გადადიხართ თუნდაც რაღაცა წარმატებულში. ბელგია წარმატებული ქვეყანა არის ჩვენთვის.
Arta ce întoarce, ho, a icra, naclepz gama imușar, da, vin stavi, da, a icra gama imușar, ragața, ho, a sero individualuri, rogon mi-o gibi mara, i sad scargi, au eroi sa halita obis pe urtelebi, ideu prosmanerat picrobi. Și ni toalit dana huli reacție, bi rogori, o halse su hridan, tine o moscoși, gada sulis, ce saheb. Nu, social urxes, Facebook, salhmaro, da. Olaze meti albat mandit ereboda, ce mahloblemas chamigdis, peurit sudic comentari, peurit argi, tu mi-ai amas didat cu latreba sa arvoxi. Chihmar, eu sudic comentari, bigat zile rebași. Arvoxi, tu da, arvoxi. Certo, ai, arvoxi, momentul sa ta ce suha, toalit accidentia, comentari. Imara, isetit sudic comentari, arvoxi, am ikit hosor, am emuc, mi-a ce mi-a sunt argi, am sunt. Ai, ca accent de vechi, te-a post să-i rog, realitate. Pierua la troga da uiti, da? Sai, sa idem ca moi mușaues. Ești tu, ai tocat, halhis reacție, sarmi reacție, culat banu, izolire, bulat condes, es momenti, albat e profesional, tu ești terti moment, e da. La moment ce am ugigalip, albat tașe, ia sa kis bauș, tu ești, bun, bauș, culisho, da, screbiti, moment e carieris. Și în ia sa kis adamianis, tu ești, albat, tu neba, ești tu, ești tu, da, ira sa ne albat ce nu. Albat pune brivat ma ca ești regulier mimit, ești roz, au ești ho comentarii. Anu zogadat comentarii, au ești ho lobhon mihșirat postezi Instagram-ze. Da, și se va mai face Facebook sau Hmaru, da, Marta Aruci, Adan Rogurhte. Contractul este capon, vedem, male, ca e ricoar, am venit metre și rom, ural și ghițo, da, i gearița slogunci, romulit, gata, ce nu-ți ibruțo, da, în moment ce. Nici chiar din punctul meu de campionat este putută, atunci mă dresez că toți cadastrul meu oram chiares. Ala să simt un moment de aș. Ei, diași contractul este mult anam de uite, dar trebuie jale tunat absolut. Au imit oră rusetii legionere bisli imit. Ia și de pe urteli și gîtlia rocadis punci. Da, să nu contract mă văd erde tuit să dît ro urașit au idot. Iși tro ce mi s-a tămasu practic biscam. Chiar să urmăm geotimis arhit amdrini, aici arabeti da madlua mat chuan gurcit gomistuis. Muatzeret contract cel din Moscova, din amusandar italian maleve arhit ijara uralshi. Es qualperi transferam doko tsnobili qo tu shende kai. Ki vitsodit ro ijara una qopilo. Urali ro iqo egar vitsodit, es sulis simarte ari vitsodit ro ijara una qopilo, es chaoprindit ofitsialurat uke. Gau vorbim de șeculeba, da mand vizahi es ragatsas. Upro meti meti drona aguero, amas ce n-tau zevam, este subta ce mi a spus gebluba iro, uprometi drona aguero, magram, anahet, o lepsac meurim hari, ho, anuragața s-a rău, urept, gadait că nabiji, merirea mohta, ho, din Moscova, mai imitom și mohta vaza urali, ro, din Moscova, dar sunt nebuli, o imaș ro, is mir, da, satamașo practică, am ce n-și reguzul, sunt tau spăți, au sulat Europa și da, amaz, magalitate, ari, o isatira vaza, ubrot, sau pristros, ușor atroșe, uite, tu că ți-am numat gene, din nou mășcovis, ratom aici, ertert, clubi, un apel cu rusetis. În obrobi barieri, ruga de el, ha, și este la rusului, pe burtir, un militar, smart, alis mieri, strapi, asta da, ce de voda masro este adaptația gaiera, da, și uite, tot mi-e urinat. Anu, ce-au edit, e că te-ai mușit, stuli, oșe guie, batau idan, că climat iar igan, scoave boli, da, sudar, stuli iar is, magram, sabluđam și mi-i vihet, isra tu nami guie, mi-i vihet. Anu, pehburteli, da, luka, čađda, nu se rutka, sa stavši, i tam ješa, totuși, tam ješa, da, zalijen car mate boli, iskon, da, anu, pirveli, cali se rutka, da, bolo iba. Ta uina stula da, isko, i ki ora vas probleme, bita, covidici, o, asešendeg, da, stula da, isko. Ho, magram, minus i saro, Urali gadarcheni susi brutoda da ik opi pe urtelebi Lucas Talantis sul realizebashi erekhmarebuden ro gamoeulina ugulismo pras khedot khucha rogor shedegiani Neapolshi Napolshi khucha magalitat maqs khedot rom zgavsi nakhevari arkhona shedegis mas Rubinshi martivia rotsa gadatsemas uketeb Osimens da 10-dan 8-as gaitans da rotsa uketeb rats perota Despotovits 10-dan itans 2-s da amitop picro pro Urali stonis gundebshi Luka Verazos ver tsanuochens taws kargat shedareba uke arastoria da rasrashi getqi anu Dinamo Moskovs Dinamo Moskov iqida pheghurteli iqida imistvis ro tavis klubshi gamoichinas tavi adaptatsia ro gaieros mat moifikres eseti gza ro gaushat Uralshi da iqo itamashos tan man rogo ert tsilit ijara kho gaaketes 6 tveshe sheizlo dabruneba
Dinamo Moscovs. Nu mi-e rău, am văzut că scuamul meu, anu, is rațun da mie go Dinamo Moscovs, is mie go, anu, Luca, Luca de Rimbuși, Itamașa, tot cum a ditamașe, da, am agas, ai, el a tamașe, trebuie de facti, ura, trebuie mai mult tamașe, ar mă cam atât de bule, anu, bolo, cu drog, cu irvelice, rom tau de boda, anu, erterti, armate bule, iar liderat, alib de boda, gundis. Rastoția de acută e Caterinburgși. Tau de mandă să argiți, uite, tamașe, uite, maxos. Didi Kalaki, Ekaterinburgi, da, ceata camicirda Sheguiba, pe urtele tan mu adaptația cargat gauiare, magram, ce mzi albat imanimo kvedarum, tușneli șeicuala, maleve. Dar odisa tușneli șeicuala, am tușneli tan kits ostam, kits seba, odisa tramedicli pe urtele hardar, cis opșiara pe rișenze, mumici adam, kits seba, da. Maximalul a trebuit să dea tamam tkice, da, bol periodi, în care dau iscă uraș sistematic urat tamam, da, am gana pe roba, ce am din nou Moscou și tablul neba. Pe ur pe ur tot răsmenie, da, pe ur pe ur tot zgan game ghiero, ai neliit sluba, ireva situația, da, e smatuis, ma ați ce luat mă comedeps. Ai ima sluba, bo pro, tamam tkice, da, tkice, da. Pe urat moment, ce ni sportul motivația, da, gama din are, upro, sa si amul moment, iar ai grul, kice, da, tkice, da, tkice. Să seama unul momenti, albat harisi. Dar asir tu le-ai bimokoba, imi asro, imi asro, urgi remeti, damtki se va ghicio, sada mi-te rog, sada cenzen nuli ce armat gine aux. Ega albat, o zi din motivația ro, șen concurent taner tat ghice o swargi și tamași, da, imi asro picrop tu, rogura jopo, rahel hita jopo, șen concurent. Roți șen concurent, a jope, pe urti tu asa zrisi tu ambo, tu i-am stadionze. Roța și în concurență a jobului, dar și în Kevin Bismagurat, albat magazin de disiam unui barar. Luca, ural tan și ăsta sezonul și creva gaiare, da, prah, îți creva omi, Ucraina și Piroli Saidan gaiga, mi se sahepta, an vindagire, an vizda ure, că tu gaxo să-ți comunicație. Ural și zborze, au uit mașini, da, mi uire trauma. Să dați momiția sa cartoful și tabrul neva trubebit. Mi-am întors la misiunea ta, rodisat ce-au edit, ucorusit ce-au edit, mi-a dat ce mi-a gândit. Da, ucorusit mi-a uretres, cam o să-l dau omi. Da, ce n-am azi, ertiți am ce-ar fi picria, au decât ai greu, ți-am uedit, ți-a cartoloși. Mi se rog, m-ar uita, ți-a dat o lepot. Ai comunicația mi-a. La ei se înroțeau că UEFA am dat dartone la FIFA, am vrut și ai zis legendele de statoi, bă, unde vis. Ai zis comunicația, era prima dată și era uthari. Zus, da, der tazer zeu, au intrat unul, au sulit, au uit. Arana eri, schoazri, ari, o, conda, eri, tia zilor, unde am dat, au uitat, au sulit, au uit ruset. Dubai, se crede, și înde, da, uit, o, omi, ruset, smer, ucrainași. Pirul comunicația, da, pirul comunicația, da, reacție, tu în șoris. Ragața este nertmainț, ragața este usit cu atro ugept, albat eg momenti, o mandra, nu. La reacție, o edit. Ei, ei, pilda, pili, oro, anu, imdenat sudim ulina, da, izo, imdenat ragața este sașinele bahtebo, da, o mie, hara, ce chuenz cu aces hoga, da, hten el da, o lane informație, o la plopt, da, uicit, radar, o grindki, un euli, o hoi, orieta, srua, i cam de. Ras dăguim arta, rocul dăguim arta, da, se șende. Ho, primul gând a dat scotileva. Luca am trăit ora, n-am dat gări, gădui tăsul gădui. Ar condamni șonulba, da, ar vii sotit. Am mas memgoni, iar nișonulba, da, am mas se halul tăs gămu xmaurba, romu cu mașin cărgi. Memes moda, da, xte budiro, es story gădui scotileva, iau magram. Meuri cu tăt rat me magisria, es iau golz de dischetăm. Anu am gândit să credem că magram imdin a dedi mulena i-a dat Lucas Pactor imdin a dedi i-a ro esun a gai câte bine misi cariera ucu sărbătoriți n-aș fi idga ce au lebrul sărbătoriți n-aș fi idga bădem întoarce sad miudio de armut genar conda rva marti i-a tu arțte bi FIFA gămuit ana gădat scotele ba rva și sagam sucu bilete bi conda agerbu anu rogor mova xerxet clubtan mislada mola parakeba esco itu xochteba anu mola parakeba kiarshetga ce nim capiu gadat scoteleba am shut xosh pe urteles mi vitanet clubam deda ce ulebrulat mi iges es ce ulebrulat imitor ro amis ucleba konda kho khogen drvashi dilit gamoçqada es regulatsia fivadan da rvash sagamus uko biletebi konda agerbu khalx es sheni esnabiji zalyan gaukharda
მართლა ეგრე იმ დღეს რო გავრცელდა უკვე რომ შენ მოდიოდი მე დაუწერე აი რეაქციები რა იყო აი თუნდაც მე ახლობლების შობლების მეგობრების ალბათ ფეხბურთში ვინც ვერ ერკვევა და ვინც ვერ ერკვეოდა იმათვის ძალიან სასიხარულო იყო და ვინც ერკვევა იმისთვის სასიხარულო იყო და ამიჯერ ყველასთვის სასიხარულო იყო მაგრამ მე პირადად ამან ნუ ჩემ თავზე რომ მივიღოთ უკან დამხია რა თქმა უნდა მაგრამ ამას არ ვნანობ რომ ავდექი და წამოვედი რუსეთიდან ნუ გამოხმაურება მოყვა კარგი და მეც ბედნიერი ვიყავი რა თქმა უნდა და მიხაროთ აი ეგეთი რეაქცია იქნება როცა უკვე ახალ გუნჩი გადავხვალე ევროპაში და გამოჩნდა პოლონური რაკუვი როდის რამდენ ხანში შეიწავს და რამდენ ხანში გამოჩნდა ეს ვარიანტი და აი რა განიხილეთ მათეთ რა ფაქტორები გაითვალისწინეთ როცა რაკუში მიდიოდით ეს იყო ფაქტორი რომ ერთ-ერთი გუნდი იყო იმ მომენტში სადაც გადაცვლა შეგეძლო კი ესე ვიტყვი კი ერთადერთი არა უფრო ვიტყვი რომ ყველაზე კარგი ვარიანტი იყო რაკოვში გადასვლა. რა იმედებით ჩახვედი და რეალურად რა დაგხვდა იქ? ჩავედი ტრამვით, ახალი მორჩენილი მქონდა ტრამვა და ფიქრობდი რომ უფრო მეტი მომიწევდა თამაში, ვინდრე მომიწია. მაგრამ ხდება ხოლმე, როდესაც შუა ჩემპიონატში უერთდები გუნდს და გუნდი ჩემპიონობისთვის იბრძვის, შენ პრეტენზია არ უნდა გქონდეს იმისთვის, იმაზე რომ თამაში არ გიწევს. თვითონ სხვა თვალით რო შევხედოთ, მაგრამ მე პირადად რა თქმა უნდა პრეტენზია მქონდა ფეხბურთელი ვარ და ფეხბურთელს თამაში უნდა. აბა რატო წაგიყვანეს შენი აზრით მაშინ? იმიტომ რომ ნანახი ჰქონდა ჩემი თამაშები ტრავმამდე. და როდესაც ტრავმიანი ჩავედი, ცოტა გამიჭირდა ფორმის დაბრუნება. წვრთნელიც ისეთი იყო, რომ არ წვლიდა პირველ 11-ეულს, იმიტომ რომ იგებდა თამაშებს. და ალბათ ამან განაპირობა ჩემი მოთამაშები. იქ დაგხვდა უკვე გვილია გამოცდილი ფეხბურთელი. აი რამდენად დაგეხმარა იქ ყოფნის მომენტში მიუხედავად არ თამაშობდი და ეს ყოველთვის რთულია ფეხბურთელისთვის და ამ დროს როგორ გეხმარებოდა და რა შეგეძლო გესწავლა იმ პერიოდში ვაკოსკა. სამთვის მანდილზე რაც რაკოვში გავატარე ვაკოსგან იმდენი რაღაც ვისწავლე და იმდენი რაღაც დამანახა ჩემს მართრო ალბათ უფრო მეც ვეღარ დავინახავდი. პიროვნულად ძალიან კარგი ადამიანია. არის თავის საქმის დიდი პროფესიონალი და მე ჩემი ყოფნა ნუ ესე ვიტყვი, რომ ვაკო დამეხმარა ყველაფერში. მაგალითად აი რა გასწავლა? რა თქვა უკვე უფრო მეც ვერ დამანახებდა რა დაგანახა. თუნდაც პროფესიონალიზმი ფეხბურთის მიმართ აი იქ ადრე მისვლა იქნებოდა ვარჯიშზე, ვარჯიშის მერე დარჩენა მეუნებოდა. შემოდიო ჩემთან ერთად ივარჯიშეო, მერე ვარჯიშის მერე მივდიოდით, ერთად ჭამდით. მასწავლდა დაჟე როგორ რა უნდა მიმეღო საჭმელი. ყובה, სწორი ყובה, ყველაფერს იცავს. თავის დროზე იძინებდა, სპორზე კიდილის შევდიოდით, მაგრამ სპორის დღეს ერთად ვიყავით ხოლმე სულ. და ყველაზე სასიხარულო ჩემთვის არის, რომ ალბათ ქართველი რო ჩადის სხვა გუნჩი და ქართველი ხდება, მაგაზე დიდი კომფორტი შეიძლება სხვა გუნჩი ვერ იყოს. ლუკა, ეს უთამაშობა ხასიათში გადაგდიოდა? ნუ თურია ეხა ფეხბურთელისთვის სამთვე, როდესაც სამთვეში როდესაც 10 წუთი მოგიწევს, გინდა არ გინდა ალბათ ოდნავ გადაგივა ხასიათზე, თუმცა ვანალიზებდი იმას, რომ ფეხბურთში ეს არაფერია და როდესაც დინამო მოსკოვში დავრუნდი, მთლიანად ამოტრიალ და კარგი სკენ ეს ყველაფერი. ვინ გეხმარებდა იმ პერიოდში ამ იმედგაცრუების გადალახვაში? ოჯახი, ირაკლი ლიოშვილი აგენტი და ჩემს ერთგულ ახლო ადამიანები. ვისაც გულით უნდა რომ მე თამაშა. მინიმუმ დინამო თბილისში დაბრუნების პერსპექტივა ვარიანტი ხო იყო? ის რამდენიმე თვე სულ არ დარჩენილიყო ისე. დინამოს ვარიანტი რა არის ეს რომ მოდიოდეთ მაშინ არ იყო. ანუ ის რო ფიქრობთ რომ აი ხო დინამოში მაინც ხომ მიგვიღებენ, ეგრე ქართული კლუბი ნებისმიერი მიგიღებს ალბათ ხო, იმიტომ რომ ჯერ ისეთი გადაწყვეტება მიიღე რომ ასაკვე უნდა მიგიღოს, მაგრამ აი კონკრეტულად რომ ჩვენ ვიღაცა კონკრეტულად გვეძახთ არ იყო, ერთადერთი იყო
ცოტა ბოლოსკენ საშა რეხვიაშვილმა როცა მითხრა რომ იყო ეგ ინტერესი რომ მაგალითად დინამო თბილისში დაბრუნებულიყო ისევე ამ რეგულაციის გარდა. ამჯერა რომ დინამო თქვენც რომ მიგემართათ კი მიმართვა ერთია მაგრამ როგეძახიან ალბათ უფრო სასიამოვნო. Tomcem este cea mai zdrobă mea martie, atunci când am magra. Tu cum ai făcut toți cei de la unii arți mai așa o problemă? Că are, atunci când am magra, s-a arătut să arbi tăcile, pentru că tu s-a cirua nebis, mi-a nebis gădă, pe urtele zgurul sus. Da, mă îndică, ești de tisro, anu, me ho arbi s-o dihă, zutat e mașin de li ragovi s tema, roța, sus cu ahem zgonelul ba iho. Da, mă ochta ise mere, ro, metion da ucau șer de mere ragovs, da, șeu tahti timazero, e sami tweet, ce au vidodit, და ბაიოქშენ ანუ გამოსყიდვის უფლება არ ექნებოდათ რა просто ამ რეგულაციას ვისარგებლებდით და კი ვნახეთ რითი დასრულდა 10 თუ 11 წუთი იყო ითამაშა ანუ ჩემთვის ეს ყველაზე რთული დრო იყო და აი კითხვაში იყო ლუკასთან რომ ხوار ნერვიულობდი და ასე შემდეგ ანუ რა თქმა უნდა ნერვიულობდა ეს არ გეგონოთ ამ კიდე ის რო არის რომ ანუ არ კითხულობენ ამ კომენტარებს და კი აითვისება აქ რომ მაგალითად სოციალურში არ არის ძალიან ის მაგრამ არ კინის ვინ არის და ის ხალხი რომ გამბოხტა მერე თუნდაც რომ დაუბრუნდით, ნუ მაგაზე მივალთ ალბათ, მაგ კითხებზე უფრო მეტად ვისაუბრებთ, მაგრამ აი სადაც შეურაცხყოფები ის, ანუ ეს აი სულად აბსურდული, ან ხუჩაზეც ხო იყო ესეთი, რაღაცა ბოლო დრო იყო, როცა ეგრევე არ წამოვიდა, ელოდებოდა რაღაცას, თამაშობდა და ანუ რა გამოაცხადეს ქვეყნის რაუნდრად, ხო? ხო იყო ესეთი მომენტები, დღეს აღმერთებდნენ, ხო? მე მგონი ფეგურთია ესეთი წესია, თუ თამაშობ გეფერებიან, თუ ვერ თამაშობ, ანუ არაფერს. რა მარტო ფეგურჩი ეგრეა. ესეა ცხოვრების რაღაც კიბოთ. ყველაფრის შემდეგ ბრუნდები მოსკოვის დინამოში, მიუხედავად იმისა, რომ ომი არ დასრულებულა. რატო? აი ესე ვიტყვი, რომ სხვა ვარიანტი არ მქონდა, იმიტომ რომ ეს ფეგურთელი ხარ 19 წლის, არავის არ უნდა რომ აგიყვანოს იჯარით, თუ გამოსყიდოს არ ჩაწერდა. დინამო მოსკოვი ისეთ შეთანხმებებს აკეთებდა გუნთან, თუ მე წავიდოდი იჯარით, გამოსყიდვის გარეშე წავიდოდი. და ეს არც ერთ გუნდს არ აწყობდა და სწორედ ამან განაპირობა ჩემ დინამო მოსკოვში დაბრუნება. როცა დაბრუნდი, მალევე იყო ახალი ცნობა, რომ კლავ შეეძლოთ ლეგიონერებს 1 წლით, რუსეთში მყოფ ლეგიონერებს 1 წლით გაიყინათ ამათი კონტრაქტი. იყო შენი მხრიდან ის მოლოდინი, რომ გამოჩნდებოდა რამე ვარიანტი ევროპიდან? კი, გამოჩნდა კიდევაც უბრალოდ. ვერ შედგა, იმიტომ რომ როგორც წეგან აღნიშნე, არ იყო ესეთი მოლაპარაკება, როგორც აი სეზონის მერე გამოსყიდვა. დინამო მოსკოვის. ესე კონკრეტულად არ ვიცი, არ მელაპარაკია. არ მინდოდა უფრო სწორად ლაპარაკი. ამ ყველაფრის შემდეგ ბრუნდებით მოსკოვის დინამოში. რა იყო ამის მიზეზი? არ გამოჩნდა არაფერი, თან იმის ფონზე რომ 19 წლის ბიჭი, რომელიც ახლა დგას დიტაურჩი პირველ ნაბიჯებს საკმაოდ დიდი აგრესიის ტალღის ქვეშ მოყვებოდა. ალბათ ამაზეც გიფიქრიათ. კი. ეგ უკვე მეორე გადაწყვეტილება იყო, ხო? კარგი გადაწყვეტილება, რომ წამოვედით, კარგია, ყველამ ტაში დაგვიკრა და ეხა ვბრუნდებით, ხო? რა თქმა უნდა, გიფიქრია. სულ თავდაცვაში ვარ, ეხა შენ დასაუბრე, ეხა მინდა რომ ცოტა შეტევაში გადმოვიდე რა კონტრ კითხვა დაგისვა. რა მივიღეთ? გაიგებით. რა მივიღეთ პოლონეთში წასვლისას? ანუ ჩემი საზრუნავი რა არის? მაგალითად როგორ შევაჩერო ომი იდეაში რაღაც და ისე ვამბობ რა ხმაურიანად მაგრამ სულეთ სერიოზულად თუ ვიფიქრო ფეხბურთის კარიერაზე ანუ მაგიტომ აქ კითხვა აი კითხოვ რომ შენ გასკო რა მივიღეთ წამოსვლით 11 წუთი 10 წუთი 3 თვის განმავლობაში და ეს ნორმალურად უნდა ჩავთვალოთ ანუ ზუსტად ვიცი საზრუნავი რა არის ჩემი საზრუნავი რა არის ფეხბურთის კარიერა ხო ეს ხო დამღუპელი დრო რო გავა ფეგურტელი ხო შემეკითხება თუნდაც ან ეთნო ჩემს თავს ხო შევეკითხები რომ რა მივი ანუ ფეგურტელმა უნდა ითამაშოს ფეგურტი ხო უნდა იყოს მოედანზე ხო მას აქვს ხელშეკრულება რომელიც დადო და ის ხელშეკრულება უნდა შეასრულო ვალდებული ხარ რომ შეასრულო კიდე ერთხელ ვამბობ აი კონტრ კითხვას ვამბობ და კიდე ერთხელ ანუ რატო არ მიიღო FIFA კანონი რომ გაწყვიტონ ლეგიონერობა კონტრაქტი რატო იმედია მექნება ფას პრეზიდენტთან ინტერვიუ და ვიკითხო მაგას მარტ თუ შესაძლებელი გეკნება სიამურებს გუნჩი დახვდა საბა საზონოვი ქართული ფეხბურთელი და გეხმარა ეს ყველაფერი რომ მოსკოვის დინამოში უფრო მალე გაგულ ადაპტაცია კი იმიტომ რომ როდესაც მითხარ რუსეთში და ყავს ისეთი თანაგუნდელი რომელთან შეიძლება კომუნიკაცია ქართულად ეს უკვე დიდი კომფორტია შენთვის და სწორედ აქეთან გამომდინარე გამიმარტივდა გუნდელებთანაც კომუნიკაცია და ადაპტაცია არ გამჭირდება.
როგორი ადამიანი თუ ინიციატორი არის მაგალითად შენთან მართებაში თუ შენ უფრო ჩენ ინიციატივას ერთად სამი გასვლის ჭამის დასვენების პირობთან თავისთავად დროს დროის გატარების მე ისეთი ადამიანი ვარ რომელსაც მიყვარს ოთახში მარტო დროის გატარება არ მიყვარს ისე დიდად გარეთ გასვლა სამე დაждომა Сама вообще განსხვავებული ადამიანია, უყვარს ხალხთან კომუნიკაცია. ის უფრო ხშირად მეუბნება, ისე ვთქვათ, რომ გავიდეთ სადმე ვჭამოთ ან გავისეინოთ. Რამდენიმე კვირის წინ დიდი დრო არ გასულა. საქართველოს 29 წლამდე ნაკრების თავარმა მწვრთნელმა რამაზ სვანაძემ თქვა, რომ ამ ვითარებაში არავითარ შემთხვევაში ქართული ფეხბურთელი რუსეთში არ უნდა თამაშობდესო. Luca mi-a zis ce e poziția, da, Luca a poziția, suicito. Da, din medie, Luca, e situația, mă lăsa aici, lebau, are și ceni poziția, așa tu, e set cu arama sau în azem, da, rasahi sau balășe, da, cu înșoris. Adganați, rama sau în azem, s-a gerot cu amici să hep, da, hobby, tu ești tu, că la tema zei, nu da sau bari, doar că nu e Schengen, romă 8 minute. Პირველ რიგში ჩემთვისაც მეც მიგვნის დისკომფორტს რომ როდესაც რუსეთში თამაშობ და ხალხს არ უნდა ნაკრებში რომ დაგიძახონ მაგრამ ნაკრების თვითონ ფედერაციაში ქონდათ ლაპარაკი და გაითვალისწინეს ის ფაქტი რომ მე უკვე მაგ ხელშეკრულება იმ გუნდთან და ეს აუდგე და წამოვიდე არ შემიძლია ეს იმ შემთხვევაში მოხდება ალბათ თუ მე მექნება ვარიანტი რო წავიდე სხვა კლუბში და მე მივიღე მკაცრი გადაწყვეტილება რომ უნდა დავჭერ რუსეთში, ალბათ იმ შემთხვევაში თუ არ გამომიზახებენ, იქნებიან მართლები. ამ ეტაპზე იმიტომ ვიყავი, რომ გაითვალისწინეს ჩემი, რომ მე ფიზიკურად არ შემეძლო დინამო მოსკოვიდან წასვლა, იმიტომ რომ იმ გუნდთან მაგავშებს კონტრაქტი და კონტრაქტის გაწყვეტა ესე მარტივი არა. აჩერულძემ დაგიცვა შენ და თქვა რომ ყველას უნდა წამოვიდეს ლუკა რუსეთთან, მაგრამ ალბათ ვერ ერკვევიან რა სიტუაცია კონტრაქტთან დაკავშირებითო. სასიამოვნო მომენტი იყო შენთვის ესეთი ადამიანის გულში დგომა? კი, რა თქმა უნდა. მითუმეტეს, როდესაც ამხელა ადამიანი, ამხელა ავტორიტეტი ლაპარაკობს შენზე, მერე მეორე სწორად ალბათ და ყველა იმ ადამიანს გასცა პასუხი, ვისაც რაღაც ეჭვები გააჩნდა ამის მიმართ. საქართველოს 29 წლამდე ნაკრების თავარ მწვრთნელს თუ ესაუბრეთ რამაზ სვანაძეს იმ კომენტარის გაკეთებამდე რომელიც მან გააკეთა რომ ამ მომენტში რუსეთის ჩემპიონატში ქართველი ფეხბურთელები არ უნდა თამაშობდნენ და მათ ჰქონდათ საუბარი ლუკასთან მიიღეს ლუკას პოზიცია და გაუზიარეს ლუკას თავიანთი პოზიცია თუ როგორც ლუკას წარმოადგენელს თუ ჰქონდათ მათთან კომუნიკაცია ზოგადად კომუნიკაცია კი მაგ შეძლებს დაგვარად მაგ ხოლმე კომუნიკაცია ფეხბურთელებთან მიმართებაში რაღაცა არის კვეთა რაღაც აინტერესებთ მათი ცხოვრების წესი ან შემდეგ რაღაც რაღაცები არსებობს რომ საუბრობთ ხოლმე სიმართლეს არის დეტალურად არ გაგვიხილავს ეგ თემა რაც განაცხადა რამას ვანაძემ უკვე განაცხადა მან და ჩაულებრივად მაგრამ არის მეორე მხარე კიდევ ერთხელ ვიზახი ყველაფერს აქ მეორე მხარე რაც ისაუბრებ და არ ვულოდო რა თქმა უნდა მე მგონი ლოგიკური ძალიან ლოგიკური იყო თავის არგუმენტები ძალიან კარგად ჩამოაყალიბა და თქვა რომ რა უნდა გააკეთოს ფეხბურთელმა იქნება გუნდი რომელიც გადაიხდის სატრანსფერო შემოვა მოლაპარაკებაში დიდი სიამოვნებით და ესეთი ფაქტები დღესაც არის ეს თუ ეგეთი ვარიანტი გამოჩნდა ნიშნავს დაიკლოთ ხელფასი რა თქმა უნდა მან ხელფასი საერთოდ არ მიდისაუბრა შემიძლია იმიაშიც დაგარწმუნოთ რომ რაღაცა ეტაპზე შეიძლება ისეც წამოვიდეს მაგალითად ხელფასი საერთოდ მნიშვნელოვანი არის და მოგვეცეს მაგის საშუალება ხელფასი საერთოდ არის იმიტომ რომ ფეხბურთელმა ძალიან კარგად ახალგაზრდა ფეხბურთელია რომ ითამაშოს და ის ფეხბურთი რომელიც აჩვენებს რომელიც არის ტოპ ფეხბურთი ტოპ გუნდები თავისთავად გამოიმუშავებს მაგას 200 ლარი არის ეს უბრალოდ ჯაჭური რეაქცია არის თუ თამაშობ ანუ ფინანსურად კარგად იქნება თავარია ითამაშო და ბოლოს მაინტერესებს რა არის ლუკა გაგნიძის ოცნება ცხოვრებაში, საფეხბურთო კარიერაში და რა მიზნები გაქვს უახლოეს პერიოდში. საფეხბურთო ოცნება არის რა თქმა უნდა საქართველოს ნაკრები რომ მოხდეს ევროპის მსოფლიო ჩემპიონატზე. კეთ მოხდები იყო. კი. მათი წევრი იყო თუ მინდა არ ვიყო.
ცხოვრებისეული ოცნება ალბათ ოცნებას ვერ დავარქვევ პირველ რიგში რომ ჯანმრთელები ვიყო მე და ჩემს ირგვლივ ადამიანები და ოჯახი რა თქმა უნდა და ჩვენ მიზნები ხო ეს პერიოდში ვისთვის შრომობ ახლა ეხა იმისთვის შრომობ რომ დიდი ფეხბურთი ვითამაშო ტოპ 5 ჩემპიონატში ესეც ასე ჩვენი ეპიზოდი ლუკა გაგნიძის შესახებ დასრულებულია იმედია ისიამონეთ ამ ვიდეოს ყურებით და მიიღეთ ძალიან ბევრი პასუხი იმ კითხვაზე რომელიც გაინტერესებდა თავად ლუკა გაგნიძისგან ძალიან გთხოვთ თუცა GeoTeam-ის YouTube არხი არ გაქვთ გამოწერილი აუცილებლად გამოიწერეთ რათა უფრო მეტი ვიყოთ მომავალში მოიწონთ ეს ვიდეო რათა მეტმა ადამიანმა ნახოს და კომენტარით აუცილებლად თქვენი აზრი მოგეწონათ თუ არა ვისიხავთ შემდეგ ეპიზოდში მადლობა და მომავალ შეხვედრაზე